მიუხედავად მიწის რეგისტრაციის გამარტივებული პროცედურებისა, სასოფლო-სამეურნეო მიწების დიდი ნაწილი კვლავ დაურეგისტრირებელია. ასეთია ესედის კვლევის ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგი. სასოფლო-სამეურნეო მიწის რეგისტრაციის რეფორმის განხილვა დღეს პროექტ რეფორმეტრის ფარგლებში გაიმართა. როგორც განხილვაზე აღინიშნა, მიწის რეგისტრაციის სასიკვეთება ბიუროკრატიული ბარიერებით. ამასთან, პროექტთან დაკავშირებით მოსახლეობის ნაწილს კვლავ არ აქვს სრულყოფილი ინფორმაცია. ამასთან, როგორც კვლევაშია აღნიშნული, მიწის რეგისტრაციის რეფორმის ეფექტიანობასთან დაკავშირებით კითხვებს აჩენს ის გარემოება, რომ ამ დრომდე არაა ხელმისაწვდომი ინფორმაცია, თუ რა მოცულობის ფართობია დარეგისტრირებული პროექტის ფარგლებში. მთავარი პრობლემა არის ის, რომ არის ხშირად დოკუმენტების არარსებობა, რაც შემდგომ რეგისტრაციის პროცესს ხელს უშლის და ასევე ადგილობრივი ხელისუფლების პასიურობა იმ კუთხით, რომ დაეხმარნონ სოფლის მოსახლეობას დოკუმენტების მოძიებაში. ეს პასიურობა და ბიუროკრატიული ბარიერები ხშირად პროცესს ძალიან აჭარბებს. ამიტომ ვფიქრობ, ამ კუთხით ადგილობრივ ხელისუფლებასთან უფრო აქტიური მუშაობა საჭირო. ამ რეფორმას ჭირდება უფრო მეტად გავრცობა მთელი ქვეყნის მასშტაბით. აქ იგულისხმება ორი ძირითადი კომპონენტი, ერთი რაც არის სპორადული წრტილოვანი მიწის რეგისტრაცია, რაც დამოკიდებულია მიწის მესაკუთრის ნებასრულზე, რომ მიმართოს და დაარეგისტროს, და მეორე კომპონენტი ეს არის სისტემური მიდგომა, რაც ნიშნავს, რომ სახელმწიფო არეგისტრირებს მთლიანად ყველა მიწის ნაკვეთს. ეს მეორე კომპონენტი უფრო რეკომენდილებულია საერთაშორისო გამოცდილებიდან გამომდინარე. ეს სახელმწიფო ამის პილოტურ პროექტებს აკეთებს, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ეს გაგრძელდეს მაქსიმალურად.